პროექტები. და აქედან 22% განხორციელდა გზების რეაბილიტაცია და გზების მშენებლობა. წინაური წლის განმავლობაში აშენდა 41 სახლი, გადაიცა სოციალურ დაუცველებს და წელს გადაიცემა 27 სახლი იმ სოციალურ დაუცველებს, რომელიც ძალიან ცუდ სოციალურ პირობებში არის. მე მინდა მთლიან გუნდს, მთლიან გუნდს გამგეობა საკრებულოს. მინდა მადლობა გადავხადო, რომ ერთად გავიკეთებია. ყოველდღიურად ჯაკუნჯის მეჯორიტარობის დეპუტატი ბატონი ჯონი ჯიქია. მე ბევრი ხანი ერთმანეთს ვიცნობთ. ძალიან ბევრი საქმეები ერთად გავიკეთებია. ყოველდღიურად და ჯონი იქნება ის წარმომადგენელი, რომელიც სოფელს მოუტანს იმ სიკეთეს და თქვენი ხმა იქნება ერიაში და იმ პრობლემების განხორციელებაში. მე მინდა წარმოგიდგინოთ, ბატონი მამუკა წოწერია. ქართული ოცნება არის პოლიტიკური პარტია, რომელიც სიკეთე მოაქვს ჩვენ მოსახლეობისთვის და დღეს დავიწყეთ წინა საარჩევნო კამპანია. პირველი შეხვედრა ჩავატარეთ სოფელ ჯაკუნჯში. ჯაკუნჯში საუკუნის პროექტი შეგვიძლია ვთქვათ, განხორციელდა 10 კილომეტრიანი გზის რეაბილიტაცია, რომელიც აკავშირებს ულუჩკარი ჯაკუნჯი ნარაზელის ადმინისტრაციულ ერთეულებს. ჩვენი გუნდი მოვდივართ კონკრეტული დაპირებებით. ჩვენ გვაქვს 4-წლიანი სამოქმედო გეგმა, რომელიც წლების მიხედვით არის გათვლილი და ყოველწლიურად გაორმაგებული ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდება და რაც მთავარია, სრუტის მოსახლეობამ დასაქმების მხრივ იწყება ანაკლიის მაწვანი პორტის შენებლობა და ადგილობრივი მოსახლეობა 90%-ით დასაქმდება როგორც მშენებლობის, ასევე ოპერირების პერიოდში. ქართულ ოცნებაზე ლაშარგოგიაში ჭაქვინჯმა რომ ხმა არ და მისეს არ დაუდგეს გვერდში, ეს ნამდვილად სიცხრილი იქნება და ადამიანების მიმართ უმადურობის გამოხატულების იქნება მეტი არაფერი, იმიტომ რომ მათ იმდენი რამე გააკეთეს ამ სოფელში: გზა, ამბულატორია, ხიდები, ბევრ გაჭირებულს დაეხმარენ და იმედია რომ ეს გაგრძელდება და ისევ გაკეთდება მომავალი 4 წლის განმავლობაში.